წევანდელები გადიან საწყის საბრძოლო მომზადების კურს, გაიარეს სამწყობრო მომზადებაში, ასევე საყარაულო და სადისციპლინო წესდებებში მეცადინოვები, წინაკვირაში გაიარეს საცეცხლე მომზადება თეორიულად, ამჟამად ახორციელებენ პრაქტიკულად იარაღის სროლას. მომავალში დაგეგმილი არის როგორც ტოპოგრაფიაში, ისევე ტაქტიკაში და სპეციალობების მიხედვით მეცადინოვები. კარანტინის დასრულების შემდეგ პირადი შემადგენლობა გადანაწილდება საქართველოს შეიარაღებული ძალების ქვედანაყოფებში. წევანდელები გაბდივართ საწყის საბრძოლოს მომზადების კურსს, უკვე თვენახევარიავე ყოფებით კარანტინში. შევისწავლეთ სამწყობრო შინაგანი საყარაულო წესდებები, წინაკვირას გავიარეთ საცეცხლე თეორიული მომზადება საცეცხლე მომზადებაში, სიმონეთის სასროლეზე უკვე გავდივართ პრაქტიკულად, ეუფლებით იარაღის გამოყენებას პრაქტიკულად, ბიჭებს მოტივაცია გვაქვს ძლიერი, მემსახურებით საქართველოს.